Ragamozdis upro kargat, satxedavs sakutar tavs da rogor uqurebs titmartolobis archevnebs, Nino Burdzhianadze demokratiuli mozraobis lideri aris tsueni stomari. Khalboton Nino, raton pikrobt rom meroba ar aris tkueni, tvkat, ai am archevnebshi chartvas arapirebt pirada da mkholod partiis sva kandidati chemoiparklebit? Didi Madloba, moge salme biti ana, mi salme biti chuan stele ma urebleps. Me fpikropta, ce mi tana gundelebit, fpikroptrom, umjobesi ikneba, tu sva kandidatan da kau shirebit, shev tahtebit, da sheva jerebt chuan pozicieps, chuan ma partia, mi iskan sva debat ga geta rom, chuan arcimas gamo urit sva trom, tu opozicia se oleba, ertiani kandidati, abgulis hof național urmuzraubas, tau istavat sva de arcers, dar arcme ureplans, tu sva opozițiur partieps. Ekneba შესაძლებლობა რომ შეაჯერონ პოზიციები სხვა კანდიდატთან დაკავშირებით ჩვენ ნამდვილად არ გამოვრიცხავთ რომ ჩავერთოთ ამ პროცესში და დაუჭიროთ მხარი და იმედია ეს ღირსეული კანდიდატი იქნება თუ ეს არ მოხდა ბუნებრივია ჩვენ ასეთ შემთხვევაში ვიფიქრებთ ჩვენი კანდიდატურის დაყენებაზე და ვიმსჯელებთ ყველა კანდიდატზე და ყველა შესაძლო ვარიანტზე თბილისის მერობასთან დაკავშირებით. Მაგრამ ერთი რამ არის დიანა ძალიან მნიშვნელოვანი, ჩვენ როგორმე უნდა მოვახერხოთ ის, რომ არჩევნებს ქონდეს აზრი, რომ მოსახლეობამ გაითავისოს, რომ მათზე ძალიან ბევრი რამ არის დამოკიდებული. Tu ჩვენ ისევ შევქმნით ქართულ ოცნებას იმ კომფორტს, რომ ადამიანები ან ხელის ჩაქნევის, ან იმედის გაცრუების, ან რაიმე სხვა ფაქტორის გამო, ან არ მივლენ არჩევნებზე, ან თვალს დახუჭავენ, როდესაც მათი ხმებით მანიპულირება მოხდება, ან გაყიდიან თავის ხმას, ან უბრალოდ შიშის გამო გაჩუმდებიან, ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, უბრალოდ არჩევნებს აზრი არ ექნება, მით უმეტეს იმ ვითარებაში, როდესაც ქართული ოცნება იღებს ისეთ ცვლილებებს კანონმდებლობაში, რომ პრაქტიკულად შეიძლება დაწერო ნებისმიერი ციფრები იმის და მიუხედავად რა შედეგიც არ უნდა დააფიქსიროს ოპოზიცია. Კაბოტონინო, მოდი შევთანხმდეთ საზოგადოებას უთხარით, რომელ პოლიტიკურ ძალებთან ერთად ხედავთ თქვენ საერთო კანდიდატის შესაძლებლობას, რომ ალბათ მაყურებლისთვის საინტერესო იქნება ამ ორთა ბრძოლაში ვის უნდა ხედავდნენ, მაგალითად თქვენი მოკავშირეები ვინ იქნებიან, ვისთან ერთადაც თქვენ თანახმა იქნებით, რომ ყავდეთ საერთო კანდიდატი. ევროპული საქართველო და ნაციონალური მოძრაობა ობა გამორიცხეთ თავშივე. Სხვები ვინ არიან, ვისთან ერთადაც იქნებით? Აბსოლუტურად. Და ნებისმიერ სხვა ოპოზიციურ ძალასთან, ესე ვთქვათ, ერთობლიობაში ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ საერთო კანდიდატთან დაკავშირებით. Აი ვინ? Რესპუბლიკური პარტია, თავისუფალი დემოკრატები, პატრიოტთა ალიანსი, ლეიბორისტული პარტია, რომ ეხა Respublicul Partia Saram Gunjarom, Survili Konde, se sutkva, Čuentan Tanam Šovlović, mi Respublicul Partia Sta, Torshua Partia, Nacional Mudrova Bastanu Prohedda, Vidre, opoziciji Saketa Plangze, Magram, nu, Arvici, Nahot, Rogor Garmitar, Deva Molin. Anu, ocne bi sad mi midgomit kiar ihopit opozicija, și aramet Nacional Uri Mudrova bi sad mi midgomit ce ileba ihopodet. Anu, visa, metri poziția Nacional Uri Mudrova. Ara, poziția ძირითადად არის სწორედ ოცნებასთან მიმართებაში, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში სრულიად სხვა ფაქტორია. Ნაციონალური მოძრაობა ჩემთვის ყოველთვის იყო და რჩება დამნაშავე ორგანიზაციად. Უბრალოდ მე არ ვთვლი ახლა საჭიროდ ამ თემაზე მუდმივად ვილაპარაკო, იმიტომ რომ ეხლა მთავარი ოპონენტი და მთავარი სამიზნე არის სწორედ ოცნება. Გასაგებია. Თქვენ კარგად არ გაგვეცით მაინც პასუხი, რატომ ფიქრობთ, რომ მერობისთვის საჭირო თვისებები არ გაქვთ? Ანუ სად ხედავ? Მხოლოდ საპრეზიდენტო სავარძელში ხედავთ თქვენ თავს, იმიტომ რომ თქვენ მხოლოდ პერსონალურად ამ არჩევნებში ჩაერთვეთ, როგორც იყო საპრეზიდენტო არჩევნები თავის დროზე? Ara, mi ar tuli rom, merobisatvis saciro tvisebebi ara maqs, magram tuli rom upro meti tvisebebi maqs, vidre mkholod merobas sjirdeba, da vpikrop rom chemi gamotsileba da chemi, ese vtkvat, shesadzleblobebi gatsilebit upro sheidzleba gamoadges kveqanas svagan, vidre es Tbilisis meroba ari. Ekha pirdapir shemizlia gitkhrat Diana rom kartulma otsnebam iseti standartebi daatsesa, magali tanamdebobebis daatsesebis, gnebavt Tbilisis meri da arkvit, gnebavt premier ministri, gnebavt
parlamenti stau în domare, dacă ne bat, ne bismir. Da, balis de aia. Arătul meu, arămet, ne bismir. Zalian, schoadamian, șeizile băgaucindes, zalian, mahali pretenzie, bite. Ha, mine, am duat ce mi-ți legit, catrom, n-am duat ca vartmem, zalian, cargat, filisis, miroba, sat staus, ubralot, mimaciniia rom, am tanam de băbaze, șeizile bă, jobesi, osrom, schwa, tipista, schwa, este utcat, categorii, categoria ze upro orientirebuli adamiani iqos Khabotonino tken tken tavs ase davsvam am shekitva sheinakhav 2018 tslis saprezidento archevnebistvis Ara, mec, tavi și nahuazi, ara, stiana, sau barime, ara, sodes, ar mizrunia, imazerum, ce mi tavi și mena, ha, da, tuhenzalian, argat gahsot, tuhenzalian, beuri ramis, muț mehart, ce mi politicuri carieris, ganma, lobași, rodesat, tuhen, gesmodat, zalian, argat, rom, meșemedzlos, hoagorat, mukceuli, avi, merom, popularoba, antavi și nahuam, tavar, principat, mkonodat, armut genili, magram, vikceudi, se rogorces, anasta, sakmes, șirdeba. Merom, dres, hedau, de imas rom chemi merobis candidatat dadgoma es ikneba gadarchena kveqnistvis sakmistvis opozitsiistvis ar gamourichav rom sheizleba es nabijits gadavdga me ubrolo dges amas ase ar vkhedav tumtsa es vtkvat mjeloba am temastan dakavshirebitats iqo me imedi minda vikonio rom chven shevzleb iseti kandidatis polnas an partiis mkhridan davasakhelebt an saerto opozitsiuri kandidatis mkhridan romelits ganakhortsieleps im mokmede webs da im nabijebs gadadgams rats saciro aris da rasats khalkhi amjamat elodeba. Kide vimeoreb, chemi tavi shenakhvaze arasodes ar mifikria da arts fikrop. Me ubralot namdvila zalyan kargat vitsi Diana, rom zalyan bevri ramis gaketeba shemizlia me chems tanagundelebtan da tanamoazrebtan ertad kveqnisatvis ase mohta da es ar ikneba zedmeti tavis keba rom shemizlia kveqanas gauketo is risi shesadzleblobats dges ara aks სამწუხაროდ არც ერთ სხვა პოლიტიკურ ლიდერს, მაგრამ ეს საზოგადოებამ უნდა დაინახოს, საზოგადოებამ უნდა მიიღოს გადაწყვეტილება მანდატებთან დაკავშირებით, რა მანდატს მოგცემს და რა უფლებამოსილებას და მე შესაბამისად ყველგან ვიზრუნებ და ვიბრძოლებ ჩემი ქვეყნის. ქაბოტონინო, თავი შენახვა ეს დიდი ჯარის კაცის თანამდებობა თუ სხვა? გასაგებია. თავი შენახვა თქვენ არ მოგეწონათ ასე ფორმულირება საკითხის. მაშინ ასე ვიტყვით, თქვენ თავს ხედავთ 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში პერსონალურ ბრძოლაში, პერსონალურად ჩაერთვებით მხოლოდ იმ არჩევნებში და ამიტომაც არა თბილისის მერის არჩევნებში. გავიგეთ რატომ არ ერთვებით თბილისის მერის არჩევნებში, მაგრამ იქნებ თუ გაუდ გადაწყვეტილი გვითხრათ თქვენ იქნებით 2018 წლის არჩევნების მარათონის მონაწილე? Diana, ეცით რაშია საქმე. Ხა ყველაფერი გააკეთა ქართულმა ოცნებამ იმისათვის, რომ პრაქტიკულად საპრეზიდენტო ინსტიტუტი აბსოლუტურად გამოეშიგნა. Ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ პრაქტიკულად, ესე ვთქვათ, პრეზიდენტობის ინსტიტუტი დაენგრიათ. Ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები. Ჩვენ ხედავთ, რომ კონსტიტუცია ორი მოსმენით უკვე მიიღო ქართულმა ოცნებამ. Მე ვთვლი, რომ თავმოყარე საზოგადოებას და თავმოყარე ქვეყანას არ უნდა დაეშვა ამ კონსტიტუციის მიღება. Თუმცა მესამე მოსმენა ჯერ კიდევ წინ არის და მე ნამდვილად მოუწოდებ საზოგადოებას და პოლიტიკურ ძალებსაც, რომ ყველაფერი გავაკეთოთ იმისათვის, რომ ხელი შეუშალოთ ქართულ ოცნებას მიიღოს კონსტიტუცია მესამე მოსმენით. Იმიტომ კი არა, რომ ბურჯანაძეს ან ბურჯანაძის მომხრეებს რამე გვინდა და პრეზიდენტობა გვინდა და ან პრეზიდენტობა უკაცრავად, Diana, მაგრამ მე იმისთვის კი არ მინდა, რომ პრეზიდენტი გავხდე. პრეზიდენტობა და თანამდებობა მე ყოველთვის მჭირდებოდა იმისათვის, რომ ქვეყნის საქმე მეკეთებინა და საქვეყნო გადაწყვეტილებები მიმეღო. ზოგადად ბურჯანაძე იქნება თუ არა პოლიტიკურ სივრცეში, ამის და მიუხედავად ეს კონსტიტუცია ქვეყნისათვის არის დამაქცევარი. ეს მოდელი, რომელიც ახლა ქართულმა ოცნებამ შემოიტანა, არის აბსოლუტურად მიუღებელი საქართველოსათვის და იმ ვითარებაში, როდესაც ჩვენ არა გვაქვს ელემენტარულად არც პოლიტიკური ჩამოყალიბებული სისტემა, როდესაც ჩვენ ვიცით, რომ პოლიტიკური პარტიების ძალიან დიდი ნაწილი სატელიტო ბაზაზე მიდიან და როდესაც ჩვენ ვიცით, რომ დეპუტატების ძალიან დიდი ნაწილი ხმა უბრალოდ იყიდება, ამ მოდელში, ამ რეალობაში საპარლამენტო მოდელი ქვეყნისათვის დამაქცევარია აბსოლუტურად. დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. Თქვენ ძალიან კარგად იცით, როგორც ერთმა გამოცდილმა ჟურნალისტმა რამდენი რამ ახდა, რაზეც მე ვლაპარაკობდი, ხო? პრაქტიკულად ყველა პროგნოზი აბსოლუტურად ახდა, რაზეც ვამბობდი. ეხლაც ესე იქნება. ეს სისტემა, ეს მოდელი, ქართული ოცნების ეს ქცევა
cartul ეს სიყალბეები და ტყუილები, რამაც განაპირობა საარჩევნო სისტემის მთლიანად ჩამოშლა. Აუცილებლად მიიყვან სამწუხაროდ ქვეყანა სამოქალაქო დაპირისპირებამდე, პოლიტიკურ კრიზისამდე და გადავა ეს პროცესი ქუჩაში. Mirțmunet, aravitari survili aramax, cu ce aș fi dgobis, arț, orieta sam și arm condadidi survili, rom revoluția mă gândesc. Asta e dros, orieta stormeț list, ține să arcevno situația si xenebe, romelic, ține să arcevno vitare bat în zime, iho da să arcevno sistemat, iho igivena iri șereuli, rogorce harce, batunța, cartul ocnebas mașini ardeș, ciruebia, revoluție, urixit, ca sloman arcevnem și mougo, heli suplebas, anu, igive sistemis pirobe. Și tu când asta ce s-a zleblobat, s-a politicurit zale bistuis. Sistem izgamo verhedavt, tu im izgamo verhedavt, rom, ce s-a zua s-a amis resursi igive arcondes, rad conda orieta stormeța soț nepas. Nu, a resurs miliarde, tu gulis, nu, ce miliarde, bi ara s-o desargo e când e bada. Ac s-a aris, Diana, cartul nou, ține bam, orieta stormeța, s-a acașul, rom, da, amarț, a nu gauiți cu debat, zale, am tot rom, s-a acașul, orieta stertmetic, s-o zdeu, si mai si tu cu politicurat, herhemal și e, o gada tehil. Sogistui, orieta, șuidit, li șuidit, noi în Britanți, o herhemal și gada tehil. Magram, an, moa, herha, imișem de. Zale, s-a aici, o magram, orieta, ce ne-a bismogit. Ara, ucat ravati, anara, orietas, șuidicli, șuidin noiemberi, ostruliat, schvarialoba, da orietas, tertmeticli, odzdeuksima, isi, ostruliat, schvarialoba. Orietas, șuidicli, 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 Diana, nu mă gamatebit. Arge gamatebit, ubrau. Oriata șuidit elit, zime i-o, magra. Veri kneboda, oriata șuidit elit, uprom zime, vidre, oriata stertmetic elia. Fizicurat veri kneboda, imitom rom, zaladoba, ubedureba, usimbisoba, raci, oriata stertmetel zgamopenebuli, i-o ganuzomla tu prodidi, vidre oriata șuicel, tumca e zarnișna, simasrom, ce oriata șuicel, unde da uițot magramak, holod zaladoba ziarari sakme. Oriata șuicel sakaș uskide, zalian didi mandati konda, zalian didi toba konda, musahleobis mhidan, dar racarunda v tkvat, regione pșigan sakutrebit, musahleoba, oriata sarvacali sa prezidentul Arčevnebze, Saakašvil, zalian didi raodenobit da uđira mhari. Oriata stormet cel zukve realurat shva situacija iho, da musahleobis ganzoba iho, absolut urata ganuzomlat, shva iha, rogura darept, tkoen, oriata stormet cel zukve ganzoba iho, oriata švicaz da, oriata stertmet cel zikive ganzoba mkonda, rogor cert mokalake, samitom, šesat zos... Tkoen, ima gram, esho, medat kven z ganzoba ze, Diana, medat kven z ganzoba ze, homar aris damoki debuli esara, esaris damoki debuli, zalian beu faktorze, matchoris tundac, oriata srvacli s agustoze, arz tkoen arge kneboda, tigive ganzoba, oriata švida, oriata stormet cel z, imi dobro, agust Somi, tava nebot, tava, odzdeuks mai, romli se setkat, nu, ar bila para, kot kibat, ono, magram, agusto somi, șemdek, rana era cele, badam, ja, sigive, gans, oba, konde, sa, ca șulis, mimar, rogoric, konda, odkat, oriata, sa, șuicel. Argi, kibat, sa, ce un proces, da, vom. Odzdeuks mai, gadat, eha, sa, ca șulis, elși, da, garda, amisa, gamučindak, ide, adamiani, romasac, n-am dulat autoriteti, konda, kartul sa, zogadoe, bași, n-am dulat, zalijam, beuriram, konda, ca etebuli, kolmukve, de bistoa sa zrisi, ce o las gujero daro, mis uangaro tak etep dam, cu el mukme de bazda, arat avisi momavali politicuri, gegme bisatui, sami to mrcmena, amadamianis mimart mașin. Da, mi tu pro romazu magreb da zurgs miliarde biramac, tam abrma ve blati mukme da zalian beura damianze, rad kama unda i o faktori. Eha, mi nam duvat armin daro, moc da eksima i sigan me ordes, rad ce eheba, eha, utkvat, vin nesrom gamočtes huti miliardit, vercami șesad zleblobas verhedal, ami to vam bof me rom praktikulat nuli stolpasia i misi șansi, rom am vitare bași tuase gagrzelda, arčevne bisgzit, ce i cualos heli supleba. Roca, sa zogadoeba, ne bismir, ქვეყანაში, რომელსაც ოდნავი თავმოყარეობა მაინც აქვს, Diana. Კარგავს იმის შანს და იმის იმედს, რომ არჩევნების გზით შეიძლება შეიცვალოს ხელისუფლება. Ეს პროცესი ყოველთვის შემდეგ გადავა ქუჩაში და ეს პროცესი ყოველთვის გამოიწვევს მერე სერიოზულ პოლიტიკურ დაპირისპირებას. Გასაგებია, თქვენ ჯერ არასახელებთ ღიად თქვენი პარტიის კანდიდატს თბილისის მერობის პოსტზე, იმიტომ რომ იტოვებთ რესურს სხვა პოლიტიკურ ძალებთან სათანამშრომლოდ და როცა დაასახელებთ ეს ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ რომ თქვენ არ იქნებით, ანუ მინდა რომ რაღაც რეზუმირება მოვახდინოთ ჩვენი დიალოგის.
Gergerobit, mevtuliro, miaru, ikinebi, da, eseti, ganzko baguaks. Albat, deci uite, arme pare barom, Zalian, Gulșemat, Kiurebi, Avit, Imadamian, Bisu, Inciki, Unen, Mati, Politicuri, Șehedule, Bebistam, Iuhedavat, Magrame, Mendome, Barom, obiectul roba maximal urat, Ihos, Datsuli. Șuid noiembrie mi-a uzgot Israel, șuid noiembrie se cutnis, da, udaot se cutnis, da, od 10 mai se Israel, od 10 mai se cutnis. Argit, sva candidat ebze anu saubari arg, sutrocet, cu ene aboptrom, cu ene, sva tanam doube ebze upro ukete si iknebit, vidreme merad, da sa helebu candidat ebze gani hilav, tromisini uhde bianim poziția srogoricarist pilisis meroba. Ara, ola da sahelebul candidat, asit avit vajobeb, medsta, ce mi parteis, mier da sahelebul candidat, abit, nu asit tvora, ola șim tvoași, ola buc da atit avit, ne-am duilat. Rače je heba kandidate, psicit, modi tertiram, tko, tako, i se vim eurep, nacionalul modrooba za arvil aparakep, da nacionalul modrooba za rocava sahelep tulirom urive ptazia, ce mi shridan sa ubari, rač absolut urat bune brvi, ahol, rače je heba kartul iocnebis kandidat. Diana, mi eset rame suit odicit, modi tertic amit davi vic od kvari da saheli, vinc armoadgina kartul ma ocneba. Me ubralot mindat kojen kithot, da čuen sa zogadoeba kithot. Ram nișunelova auks, kvars da sahels, viz da sahelebs kartuli ocneba. Cartul ma ucnebam hom, dridan, heli suplebași, mosulisa, arts erti piroba arșia strula. Arts erti, romelic man gasta mosahleobaze. Arts erti piroba romelic eheboda, cuanis sagareo politicur, sakit hebizgadat spotas, cuanis teritoriul implianu bisargenas, socialul bisargenas. Sagebi, anu, democratul imodrau bida, cuanic nebit, rames candidati tu Dimitri Lord Kipainze, magalte terti da igivia, Gheorghe Ahlediani. Are ha, me armindarom, ese, se tkva, detalepsi, șevide, ho, partia s-haus lideri, da, tamž domare, da, haus erti lideri, imitom romas, ragaca gamuk etili nișne biaks, ho, amavdrulat, haus hirseuli lideri, birom, altac, tavisi adgili, apta, ha, me aramgoniarom, eha, es, sorry, ho, șemida romeli me candidati, ședareba, ho, es arari, arts corectulia, arts soria, nu vila parake, tamazek, idevert halambov, me artsert candidatura, sardava sahele, საბოლოო სიტყვას არცერთ საკითხთან დაკავშირებით არ გეტყვით, იმიტომ რომ ეს კონსულტაციები მიდის, იმედია არ მიწყენთ და როდესაც ჩვენ საბოლოოდ ჩამოვყალიბდებით, ამაზე აუცილებლად გვექნება საგანგებო განცხადება და თქვენს ჩაგაყენებით. დიდი მადლობა ნინო ბურჯანაძეს, რომელიც ჩვენი სტუმარი იყო და სხვათა შორის მინდა სამართლიანობისთვის თქვა, რომ 7 ნოემბრის შემდეგ ერთადერთი წარმომადგენელი ხელისუფლების, რომელიც ჩვენ ჟურნალისტებს შეხვდა, თქვენ იყავით. Დავამშვიდობები ნინო ბურჯანაძეს, ჩვენი შემდეგი Stumaria Sergo Ratiani, დღეს parlamentში ბატონმა სერგომ გააკეთა განცხადება, რომ უმრავლესობის ლიდერების განცხადებები მას საბჭოთა გადაცემებს აგონებს. Ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ თქვენი გამოსვლის ფრაგმენტი.